გამარჯობათ, მეგობრებო. ახლობლებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს, ნათლისღებას, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. მე ვარ ბაქრაძე ლალი, რომელმაც რამდენიმე წლის წინ მოვირჩინე მოსაჭრელი მკერდი, მქონდა ცუდი დიაგნოზი. ერთ-ერთმა პიროვნებმა მასწავლა, როგორ უნდა მომერჩინა თავი. მადლობა იმ პიროვნებას. იმის მერე დავიწყე ხალხის მკურნალობა, უოპერაციოდ, უბიოფსიოდ. მოვარჩენ, ვისაც აქვს, დააწუხებს ლიმფური ჯირკვალი და კვანძები. თუ ვისმე სურს, შეგიძლიათ დამერეკოთ ამ ნომერზე 555-004-002, ან კიდე 593-45-52. კეთილი, თუ შეიძლება თქვენის ნებართვის რამოდენიმე კითხვას დაგიშოთ ქალბატონო ლალი. მაინტერესებს მაინც სიღრმისეულად თქვენი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, თქვენი ავადმყოფობის დიაგნოზი ბრძანეთ და როგორ მოხდა ეს ყველაფერი? ეს იყო 27 წლის წინ. ბავშვები წავიყვანე სკოლაში და სკოლიდან რომ მოვდიოდი, რაღაცა ძალიან მეტკინა მკერდი გზაში. სახლში რომ მივედი და ვნახე, რაღაც სასწაული იყო. კერდი მქონდა წითელი, ჩავი და ერთი ვითომ ზედ ლოდი ჩამომეკიდა. რა თქმა უნდა, გავიქეცი მაშინ პირველ საავადმყოფოში, არამიანში. იქ ნახეს და მითხეს სასწრაფოდ საოპერაციო, ესა ონკოლოგიულშიო გადითო. იქ გნახონო. ონკოლოგიულშიო წავედი, იქ დამისვეს ძალიან ცუდი დიაგნოზი და სასწრაფოდ საოპერაციო ხარო. კერდი მოსაკვეთი გაქვსო. რა თქმა უნდა, მაშინეთი არ დავთანხმდი, იმიტომ სახლში უნდა მივსულვიყავი და მეთქვა ეხლა ოჯახში რომ ესეთი სიტუაციაა და ანკეტა შეაფსეს ყველაფერი და მეორე დღეს უნდა მივსულვიყავი დილით. ამასობაში მე ნახე ის პიროვნება, ვინც არჩენდა მათ პერიოდში მაგასთან, მასწავლა მე და მაგით მოვირჩინა. მე ორი თვე, ორ თვეზე მეტი დამჭირდა, მეტი წამალი ნემსი არა, დასალევი არ იყო, უბრალოდ იყო დასადები და ორ თვე ნახევარში გამიკონე ჩემი მკერდი და მე იმის მერე დრო რო გავიდა, დავიწყე ადამიანების მკურნალობა და ყველა შედეგიანად იყო. ეხლაც მყავს 1-5 პაციენტი და თუ ვისმეს ქსურთ, უოპერაციოდ, ჩემთვის სულ ერთია, დადებითია, უარყოფითი, ყველას ვუმკურნალებ, მაგრამ ოპერაცია არ უნდა იყოს, გაკეთებული ბიოპსია. ხელს არ ვადებ მაგას. კეთილი, დღესდღეობით თქვენ გყავთ პაციენტები, ხო? კი, 5 პაციენტი გყავს დღეს. 5 პაციენტი, რომელიც ასე ვთქვათ, როგორ და აი მკურნალობის რამე მეთოდი რო ბრძანოთ რაღაც, ეხლა ძალიანად კი არა, მაგრამ მკურნალობის მეთოდი მე ვამზადებ. ეს წამლებისგან და ქიმიო ნივთიერებად არ შედგება. ყველაფერი ისეთია, აი ბალახეულობით და იმით. და ეს უკვე რამდენი წელი არის, უკვე გრძელდება ეს სიტუაცია? როგორ გითხრათ ახლა, 1-5 წელიწადი არის. 5 წელიწადი არის? ხო, ახლა იცით რა, ხალხს არ აღჯერავთ მაგ მკურნალობაში, მაგრამ თუ ვისმეს დაინტერესებს ეს ჩემი ავადმყოფები, როგორც რომ შემიძლია დავალაპარაკო, ან ტელეფონის ნომერი მივცე და გაესაუბრო მაგათ. კი ბატონო, ძალიან კარგი. პაციენტებზე ბრძანებთ, ხო? კი ბატონო. კი. კეთილი, კი ბატონო, წარმატებას გისურვებთ, სიკეთეს გახარებას, გილოცავთ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს და კიდევ საბოლოო სიტყვა რას მემართავდით, კიდევ მაინც ასე ვთქვათ Facebook მაყურებელს, ეთიკასის ტელევიზიის მაყურებლებს თქვენი სამედიცინო კუთხიდან. გთხოვთ. სამედიცინო კუთხიდან იცით რა. კი, ექიმები დიდ როლს ასრულებენ მკურნალობაში, ოპერაციებში, კი, ვეთანხმები, მაგრამ როცა ადამიანის გადარჩენა შეიძლება
u operaciot, udanot, da umokvetot. Შეიძლება, მე არ ვიცი როგორ ეგენი ფიქრობენ ახლა, მაგრამ მე იმდენი მყავს მორჩენილი და ჯერ ჩემი თავი ავიღოთ, ხო? ესეთი დიაგნოზი მქონდა. ახლა ნუ ვერ ვამობ. გასაგებია. სტრაფი დაავადება იყო რაღაც, ხო? შეიძლება, თურმე შეიძლება მასეთი იმით უმკურნალო ადამიანს და გადაარჩინო. ის კერდის მოკვეთა, კვანძების მოკვეთა, აი კაცებსაც აქვთ ჯირკვლები იმაზე და ახლა ჩემთვის სულეთია ვინ ქალია, კაცია, სულეთია რომელი ავანტყოფი იქნება. მე თვითონ შინჯა ხელითაც და ვიგებ როგორ კვანძია ლიმფური ჯირკვალია, სადა აქვს, როგორ ანაირად. თუ უნდა ტეხოსკოპია გაიკეთო, რომ თვითონ დარწმუნდნენ რა და იმის მერე ჩემ მკურნალობის მერე კიდე გაიკეთო და დარწმუნდნენ. მაგრამ ყოველ ადამიანის მკურნალობის მერე კი არა აი მაგ პროცესში, ხო? მე ვიღებ მაგათ ტკივილს, ცოტა ხნის ათმაუნდა ჩემი თავის მკურნალობას მჭირდება მაგ პერიოდში, იმიტომ რომ ვღებლობ ადამიანს ტკივილს და დაავადებას. ასე ადამიანსაც მკურნალ და მერე ჩემ თავსაც მკურნალ. რა თქმა უნდა დიდი წვალებაა, მაგრამ ავია ბაფინ როგორ მიიღებს ამ ინტერვიუს არ ვიცი. კეთილი, კი ბატონო, ძალიან კარგი. მადლობთ. კარგად ვგრძანდებოდი. კარგად ვგრძანდებოდი. დიდი მადლობა თქვენს.